ძლიერი წვიმის გამო თბილისში ქუჩები, საცხოვრებელი სახლები და სარდაფები დაიტბორა. სამაშველო სამსახურში ბოლო 12 საათის განმავლობაში 100-მდე გამოძახება შევიდა. სტიქიის ზონებში მაშველები მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ. სარდაფებიდან და პირველი სართულებიდან მიმდინარეობდა წყლის ამოტვიფრითი პროცესი. ამ დროისთვის საგანგებო სამსახურს მუშაობა უკვე დასრულებული აქვს. შემოდი ზარები დაახლოებით 90-მდე ზარია შემოსული ეს რაოდენობა, მაგრამ მთელი ღამის განმავლობაში რამის სამართლის აღმა შემოვიდეს, ყველა მისამართზე მივლენ, გაძლიერებული რეჟიმზეობ გადასულები ჩვენი ჯგუფები და გადაამოწმებენ და სასახმარებელი იქნება აუცილებლად დავახმარებით ხალხს. პირველი წლის მოვარდა იყო თითქმის ქრისტიანის სამგორის რაიონში ვაკესაბურთალოს მიმართულებით. კოლექტურებული პირველივე საათში იყო გაწმენდილი, რამაც მნიშვნელოვნად შეამცირა პრობლემა წლის მოვარდნის.